და ვფიქრდები ხომ რამდენი რაღაცა გავლილი ხო? რამდენი რაღაც და ყველაფერმა აი აქ აი ამ შენობის ირგვლივ. ამ შენობის ირგვლივ. მე მგონი ეს არ დამთავრდება სანამ ეს შენობა ამ სახით დგას, იმიტომ რომ აქ ეხლა გინდა ოკუპანტის სობორო ეძახე და გინდა სამხედრო ტაძარი, მაგრამ ტაძარი იყო, მართლმადიდებლური ტაძარი იყო, დაანგრიეს და მისი ქვები დღესაც ამ შენობის ფუნდამენტშია. და ასფალტი გადაატარეს იუნკრების საფლავებს. ეხლა რამდენი მემორიალიც არ უნდა გაკეთდეს პარლამენტის შიდა ეზოში, ეს აი ამ უსამართლობას არანაირად არ გამოასწორებს, ხო? ისე რომ ისტორიული გამოცდილება გვაჩვენებს, რომ აქ კარგი არასოდეს არაფერი არ მომხდარა. ხან სისხლი იღრებოდა, ხან ვითომ უსისხლო გადატრიალებები ხდებოდა, ხან თვალებს ხედენ ვეღაცას და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ჩემი სუბიექტური რწმენა და შეხედულება და არასოდეს არ მიყვარდა ეს შენობა, მიუხედავად იმისა, რომ როგორც ჟურნალისტსაც მიმუშავია აქ და მერეც როცა პარლამენტის წევრი ვიყავი, არ აქვს კარგი აურა.